შემდეგი სადგური მარჯანიშვილი. Next station მარჯანიშვილი. 3 წლის წინა. ბავშვი სიცოცხლე გასაჩენდა ჯიროება. ველი დახმარება და მილები. დავეხმარე საქმეში და Thank you.
Liberty Square. Შემდეგი სადგური ავლაბარი. Next station, ავლაბარი. Შემდეგი სადგური სამასი არაგველი. Next station, სამასი არაგველი. Შემდეგი სადგური ისანი. Next station, ისანი. Thank you.
ისაგური, სამგორი. Next station, სამგორი. Შემდეგი სადგური პარკეთილი. Next station პარკეთილი. Last stop.